მოკლედ, გოგოებო, ბაყაყები რომ დავამარცხოთ, უნდა გავიგოთ მათი სისუსტეები. აბა, რა იცით მათზე? სტელა, დრამა ქვინია, ნებისმიერი მიზეზის გამო ტირის. ჟენია, თავის უვარს იპარსავს და მთელმა სკოლამ იცის ამის შესახებ. ბლონდი, ცუდი მეხსიერება აქვს, ყველაფერი ავიწყდება. გოგოებო, სერიოზულად? ეს ყველაფერი ხომ მთელმა სკოლამ იცის. რამე ისეთი უნდა გავიგოთ და საჩვენოდ გამოვიყენოთ. გოგოებო, მე ვიცი ბლონდის სისუსტე. კნოპა, საიდან იცი? გოგოებო, მე ხომ ბაყაყი ვიყავი. კნოპა, მიდი, გითხარი. კარგი, ყველაფერს გეტყვით, ოღონდ ვითომ მე არ მithქვამს. ბლონდის წარბები არ აქვს, რასაც ვხედავთ, დახატულია. კნოპა, აი ეგ ნამდვილი სისუსტეა. სმაილი ვერ იტანს გოგოებს დახატული წარბებით. კარგი, შემდეგი. დიანა, იცი რა გავიგე ჟენიაზე? ან მისი სისუსტეა, რომ გვერდებზე აქვს მუწუკები. ფუ, საჭირო არ იყო ამის გაგება. ღმერთო ჩემო, ეს ნამდვილი სისუსტეა. კარგი, ნასტია, სტელაზე რას გვეტყვი? დიანა, ვუთვალთვალებდი სტელას და გავიგე მისი სისუსტე. ეშინია სიბნელის. ძალიან კარგი გოგოებო, დღეს ეს ყველა სისუსტე უნდა გამოვიყენოთ საჩვენოდ. კარგი, ახლა ავდგეთ და გავემზადოთ სკოლისთვის. ხო, გავემზადოთ სკოლისთვის. ბაყაყებო, დაგვაცადეთ. მაქს, მიდი, შენზე 50 დოლარი დავდე. სმაილი, ეს არ ითვლება. გოგოებო. ბიჭებო! გოგოებო, სანამ ბიჭები კარგ ხასიათზე არიან, მოდით წავიყვანოთ საშოპინგოდ. ხო, მაგარი იდეაა. გოგოებო, ისეთი ქვედაბოლო მომწონს, კლუბისთვის მაგარი იქნება. სტელა, მიდი, უთხარი ტიმურს, რომ საშოპინგოდ წავიდეთ. ბიჭებო, დიდხანს უნდა გააგრძელოთ თამაში, გეგმა გვაქვს. ხო, გვინდოდა რომ შემოგვეთავაზებინა საშოპინგოდ წასვლა. სტელა! ხო, შოპინგი. ვახ, ისევ ეს შოპინგი. გოგოებო, ჩვენ შემდეგ გზზე წამოვალთ, ფული სახლში დაგვრჩა. და მე ბარათს ვერ გამოვიყენებ, ტელეფონი მაქვს გათიშული. დარწმუნებული ვარ გვატყუებენ. ან იქნებ არა. დამღალა ამ გიჟმა ფეხბურთელმა. დიმა, დიმა, შეცდომა იყო, გთხოვ! რატომ დარბიხარ აქ? გაკვეთილზე წადი. ჯული, მოდი. დიმა, მოიცადე, არ ქნა ეგ დებილობა. კოსტა, ნუ ერევი! ბროვასტი, არ შემიძლია, აქ ზედმეტად ბევრი ხალხია. კაი, წამო, სხვაგან წავიდეთ. სმაილ, დიანას კარადა რომელია? დიმა, უკვე დიდი ხანია ეგ დამავიწყდა. დიმა, ეგ არ გააკეთო, დამიბრუნე ყუთი, გთხოვ. დიმა. აი დიანას კარადა, სალათისფერო, არ მომეკარო, დიანასთან ურთიერთობა უნდა აღვადგინო. აბა მიდი და ცადე საჩუქრის აღება. დიმა, ეს თამაში არ უნდა წამოგეწყო, მე დიანა არ ვარ, იცოდე არ შეგრჩება. დიმა, სად არის საჩუქარი? უკვე კარადაშია, მორჩა, ჩემი გრძნობებია და მე გადავწყვეტ. რა მოხდა სალათისფერო, დიმამ ისევ მიგატოვა და დიანას გაიკიდა? მოდით დიმაზე და დიანაზე არ ვისაუბროთ. მოდი შოპინგზე ვისაუბროთ. სმაილ, ისეთი ლამაზი კაბა ვნახე. ჩამეტევა, მიყიდე, გთხოვ? სმაილ, შენს ადგილას რომ ვიყო, ხმას არ ამოვიღებდი და გავიწყდა შენ როგორ ეკიდებოდი დიანას? ბავშვებო, თქვენი რჩევა მჭირდება. რჩევა, აღარ გაეკიდო დიმას. მეც დავიღალე დიმათი, ზედმეტი გრძნობები აქვს დიანას მიმართ. რა მაგარია, ჩვენ გარშემო ყველა შორდება და ჩვენ ახლა ვიწყებთ, არა ტიმურ? ხო, საყვარელო. ჰა, ბაყაყებო, ნუ გიხარიათ, კალათბურთელები თქვენთან მიზეზის გამო არიან. ხო, უბრალოდ გიყენებენ. აი ეს, აი ხურდა. რა, თიფს ამას ეძახი, ეს ჭიბის ფულია. ყველაფერი მოგიტანე, რაც დატოვეს. იცა, მე ვფიქრობ, ასე თუ თიფებს იპარავ, ეს ჭიბის ფულია. ბევრად მეტს გვაძლევენ ხოლმე. აი ეს ჩემი არ გჯერა, შეგიძლია ჩემი ჯიბეები შეამოწმო. ყველაფერი მოგიტანე, რაც დატოვეს, ცოტა ხალხი იყო დღეს. კარგი, მიდი მაჩვენე. აი ეს ისევ პრობლემა მაქვს. რაიან, ორი წამი. პიცა, მე და შენ ერთად ვართ და ერთად ვმუშაობთ. ამიტომ თიფები ორივესთვის არის და თანაბრად უნდა გავიყოთ. აი ეს არ ვიტყუები, არ მომიპარავს არაფერი. აი ეს გთხოვ, ერთი ლატე გამიკეთე. დიზაინის სკოლიდან გამომაგდეს. ჩემი შეკერილი კაბა არ მოეწონათ. რაიან, დაჯექი და ლატეს ახლავე მოგიტან. პიცა, შენ ჯიჯის და პატრიკის შეკვეთა აიღე. ჯანდაბა, რაიანი დღეს ცუდ ხასიათზეა, მინდოდა რომ დავლაპარაკებოდი. ლეილა, ვის ადარდებს? რაიან, შემოგვიერთდები? მოდი. იანა, რატომ? ვერ ხედავ რომ ცუდ ხასიათზეა, როცა ბრაზობს ყვირის. გოგოებო, გამარჯობა. არ გინდათ რომ ლატეზე დამპატიჟოთ. დღეს ძალიან ცუდი დღე მქონდა. ჰეი, ჯენლტმენო, ჩვენ გვეგონა შენ გვიყიდდი ლატეს. იანა! რაიან, რა მოხდა? შეგიძლია ყველაფერი მოგვიყვე. კარგი, ახლავე მოგიტანთ და შაქარი ბევრი. და რამე ტკბილიც გვინდა ჩაისთან. ბაყაყებო, მზად ხართ რომ თქვენი სისუსტეები გვაჩვენოთ? მზად ხართ რომ დანებდეთ? მოიცადეთ, ბაყაყები აქ არ არიან. ხო, ბანი, პირველ რიგში ბაყაყები აქ არ არიან და მეორე, ნუ ყვირით, რაიანი დღეს ცუდ ხასიათზეა, რაიან, ნუ გწყინს. ხო, და მოემზადეთ, დღეს ლეილა გასწავლით. ხო, მასწავლებელი მაიკი არ არის და მე უნდა ჩავანაცვლო დღეს მხოლოდ. მოემზადეთ. უფ, კიდევ კარგი მეათე კლასში არ ვსწავლობ. ჯიჯი, იანა შენ კლასში გადმოდის. ო არა, პატრიკ, ნებისმიერი ოღონდ იანა არა. ლეილა, ეგრე ნუ გიხარია, თორემ შენ სისუსტესაც გავიგებთ. ხო, და ბაყაყებს შეუერთდები, ლეილა. ნეტა ბაყაყები სად არიან? თითქოს იცოდნენ ჩვენი გეგმის შესახებ. ერთი სული მაქვს ბლონდის იმ წარბს როდის მოვაშორებ. დიანა, სველი სალფეთქი მე მაქვს ჩანთაში. მე კიდევ ვერ ვითმენ, მინდა რომ სტელა საპირფარეშოში შევიდეს და მე შუქები ჩავუქრო. და მე რა გავაკეთო ჟენიას მუწუკებზე? მიიტანე. ისევ მე, სულ მე რატომ დავატარებ აქეთ იქით? იმიტომ რომ იქ ჩემი ყოფილია. კნობა, შენით გადაწყვიტე. ყველას ეგ პრობლემა გვაქვს. პიცა, ჩემს ცხელ შოკოლადში რაღაც არის. გოგოებო, ეს ძალიან ცუდია. შეგიძლია გამომიცვალო? ბაჭიათში ვლედერებო, რა ჭირს შოკოლადს მითხარით? ხო იცით, ჩემი შოკოლადი საუკეთესოა. შოკოლადში იასამნისფერი თმა იყო. რა? პიცა, თუ ჩვენს კაფეში მუშაობ, თავზე უნდა გეკეთოს რამე, რომ შენი თმა არ ჩავარდეს ჩვენს ჭიქებში. კარგი, ახლავე დაბრუნდები. ნასტია, მართლა იყო თმა? არა, გოგოებო, უბრალოდ მინდოდა რომ გაქცეულიყო. გამარჯობა. ხო, დღეს ხელფასი ჩამერიცხა. ისეთი კლიენტი მყავდა, რომ ჩემი მაღაზიის ნახევარი იყიდა და შეგვიძლია ამ შაბათ-კვირას გავიდეთ სადმე. აბა, გავიდეთ? გეუბნები, მე გადავიხდი შენთვის. დღეს ბევრი ფული ვიშოვე. რას ფიქრობ? კარგი, გადმოგირეკავ. მოიცადე? აქ რა გინდა? მია, გამარჯობა. აქ შენთან მოვედი, დღეს ბაჭიათში ლედერების ვარჯიში არ არის. ღმერთო ჩემო, ეს ყვავილები და ბუშტები ჩემთვის არის? ხო, შენთვის არის, გამომართვევ? კი, ავიღებ, მაგრამ საჭირო არ იყო და ჩემს მაღაზიაში რატომ ხარ თან ასე ჩაცმული? კარგი, თუ გინდა შემიძლია გავიხადო. არა, არა, არ გინდა. მია, მოკლედ, მინდა რომ კინოში დაგპატიჟო. ორი ბილეთი მაქვს და თავისუფალი დრო. წამოხვალ ჩემთან ერთად. მოიცა, შენ რა, ახლა პაემანზე მპატიჟებ? ხო, კი, აბა წამოხვალ. კი, რამდენიმე წუთი დამელოდე, გავემზადები. ხო, რა თქმა უნდა, რამდენი დროც დაგჭირდება, მე დაგელოდები. ბაყაყებო, მზად ხართ რომ თქვენი სისუსტეები გამოაჩინოთ? მზად ხართ რომ დანებდეთ? მოდი აქ შე ვარდისფერო მაიმუნო. მწვანე, ისევ შენ ხარ, არ მჭირდება შენი დიმა. ბაყაყებს ვეძებთ, ხომ არ გინახავთ? იცი რა დიანა, ნუ მეხუმრები, ეს თამაში საერთოდ არ უნდა წამოგეწყო, გაჩვენებ ახლა სეირს. მწვანე, გამატარე. გაჩვენებ მეთქი. ბაყაყებო, მზად ხართ რომ თქვენი სისუსტეები გამოაჩინოთ? მზად ხართ რომ დანებდეთ? გოგოებო, გაჩუმდით, ვერ ხედავთ, ბაყაყები არ არიან აქ. გამიშვით, დამღალეთ, მეგობრებო. მწვანე. ჯანდაბა, სად არიან? თითქოს მაგიურად გაქრნენ. კარგი, მაშინ დღეს ვივარჯიშებთ. საჩუქარი! გოგოებო, ნახეთ, სმაილი ბაყაყებთან არის, მაგრამ არ ვავიწყდები. დიანა, გვაჩვენე? კარგი, მოდი მესიჯით დავიწყოთ. მგონი ბოდიშს მომიხდის. ვნახოთ, აბა. და ჩვენ არაფერი არ გვაქვს. დიანა, მოდი თავიდან დავიწყოთ. ჩვენ ყველაზე მაგარი წყვილი ვიქნებით. მიყვარხარ ჩემო ვარსკვლავო. ვაუ, სმაილი სიყვარულს გიხსნის და ტიმური არაფერი. ხო, არც მაქსი, შენ დაიწყე ეს ყველაფერი და ახლა შენ იღებ საჩუქრებს სმაილისგან? გოგოებო, თუ მე სმაილს შევურიგდი, მაშინ თქვენც შეურიგდებით თქვენს კალათბურთელებს. მოდი ვნახოთ რა არის ამ ყუთში. ბაყაყები და კალათბურთელები. გოგოებო, მოდით კარდებში დავიმალოთ. ჩქარა. დღეს ბანი სკოლაში არ არის. ხო, საბოლოოდ მიხვდნენ, რომ კალათბურთელები თავისუფლები არ არიან და ბაყაყები მაგრები ვართ. ბანი აქ აღარ უნდა იყოს. ნასტია, გაიგე რა თქვეს? ხო, დიანა, გავიგე, მგონი უნდა გავიდეთ და წავუშოროთ ის წარბი. გოგოებო, რა ზელს საუბრობთ? აუ, ზედმეტად ვიწროა აქაურობა. გოგოებო, მესმის რომ ერთ-ერთი ბაყაყი კალათბურთელს კოცნის და იმედია სტელა და ტიმური არ არიან. სმაილ, შენი კოცნა საუკეთესო რაღაც არის ჩემს ცხოვრებაში. მერე ჩემ სახლში წავიდეთ? ხო, სკოლის შემდეგ. მორჩა, ბლონდი მკვდარია. დიანა, ახლა რატო არ გავაკეთეთ ეგ? ხო, კალათბურთელების თვალწინ. გოგოებო, დღეს ვარჯიში არ გვექნება, ამ ბაყაყებს უნდა ვუჩვენოთ. არ ვაპატიებ, მაქსი წამართვეს. მოსწავლეებო, მოგესალმებით. დღეს მე მასწავლებელი მაქსის ნაცვლად გასწავლით. ვხედავ, ბანი აქ არ არის. უკეთესი. დღევანდელი ჩვენი თემაა საყვარელო. შეგიძლიათ გაჩუმდეთ? თუ არა და ტიმური და ბაყაყები გავლენ აქედან. კოსტა, ნეტა დიანამ თუ გახსნა ჩემი საჩუქარი, დიმა ტყუილად ძვალო, ბოლოს მაინც მალეს დაუბრუნდება და შენ ტყუილად დაიტანჯები. კოსტა, ჩემ საჩუქარს რო გახსნის, მალეს არასდროს აღარ დაუბრუნდება. ფეხბურთელებო, ყველაფერი მესმის. მე მასწავლებელი მაიკი არ ვარ. ჩემს გაკვეთილზე წყნარად ისხდებით. გადაშალეთ რვეულები. მე სახლში დამრჩა. აა, რვეული არ გაქვს ტიმურ? გამომართვი. ახლა გაქვს. გამარჯობათ მოსწავლეებო, დღეს მე ჩავანაცვლებ თქვენს მასწავლებელს. მწვანე, ჩემს გაკვეთილზე ტუჩსაცხს არ წაისვამ. ხო, კარგი. მე წავისვამ, მომეცი? სმაილ, ფეხები ჩამოწიე მაგიდიდან, ეს სკოლა არის და არა კინო. ჰეი, სმაილთან ნუ უხეშობ, სმაილ, როგორც გინდა ისე დაჯექი. კარგი, დღევანდელი თემა არის მძიმე ელემენტები. გახსენით რვეულები. მძიმე ელემენტები? ეგ რანაირი თემაა? ვინმე მიცის რა თემაა? ბლონდი და ახლა შენნაირი ჭკვიანი ხალხისთვის ავხსნი რა არის მძიმე ელემენტი. იანა, ბოდიში გაკვეთილი უნდა შეგაწყვეტინოთ. მაქს, უკვე აკოცე ჟენიას? ვაუ, საბოლოოდ აღმოჩნდა რომ ბანი სკოლაშია. ბანი, სხვათა შორის გაკვეთილი მაქვს და თქვენ ხელს მიშლით. იანა, ცოტა ხნით. მერი, მომეცი? მისმინეთ, ბანი, ჩვენ აქ გაკვეთილი გვაქვს და თქვენ რას აკეთებთ? ბროვასტი, უთხარი? ამათ რა უნდა უთხრა, გოგოები არიან. სმაილ, გახსოვს ადრე მითხარი რომ არ მოგწონს გოგოები მიხატული წარბებით, ხო? ხო, გითხარი. და ბლონდი რანაირად მოგეწონა აბა? ჩემი წარბები ნამდვილია, ყველამ გაიგეთ? ნამდვილი წარბები მაქვს. შევამოწმოთ? აი სმაილ, შეხედე, მთელი წარბი აქ არის. უნდა იგულისხმო, რასაც ამბობ. ქერა, წარბები შეიღებე? არა, სმაილ, ყველაფერს აგიხსნი. მორჩა, იანა, შეგიძლია გააგრძელო გაკვეთილი. მადლობა. კარგი, ვაგრძელებთ გაკვეთილს. ბანი, ყოჩაღ, დღეს ბაყაყების სისუსტეები გამოვააშკარავეთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. კარგად, კარგად.